ახალი რომის პაპი შესაძლოა იმაზე ადრე აირჩიონ, ვიდრე იგეგმებოდა. Არ გამორიცხავენ, რომ ბენედიქტ მე-16-მ, რომელმაც პოსტის დატოვების შესახებ განაცხადა, უფლება მისცეს კარდინალებს მისი შემცვლელი ვადაზე ადრე დანიშნონ. Ამის შესახებ ვატიკანის ვიცე პრეფერიტიმ განაცხადა. Წესით კათოლიკური ეკლესიის წინამძღვრის კონკლავი ტახტის გათავისუფლებისგან 15-20 დღის შემდეგ ხდება. Ტრადიციული პერიოდი კონკლავის მუშაობის დაწყებამდე იმისთვისაა გათვლილი, რომ გარდაცვლილი პაპი ღირსეულად გააცილონ. Ამ შემთხვევაში კი პონტიფიკოსი ცოცხალია და მან გადადგომა საკუთარი ნებით გადაწყვიტა.